ახლა კი მოდი სინთეზური გაყופה განვიხილოთ უფრო აზროვნება და უფრო სიღრმისეულად. ანუ ძინა ვიდეოებს შესquelaფერი ეს ასე ვთქვათ დაზეპირებულად გავაკეთეთ, განვიხილოთ მისი ტექნიკა, მისი პრინციპი თუ რა თანმიმდევრობით ხდება მათი გაყופה და შედეგის მიღება. თუმცა ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ მის არსზე თუ რატომ ხდება ასე და რატომ ახდება სწორა ირი პრინციპით. სიტყვას რატომ ვამრავლებთ მინუს 3-ზე შემდგომში რატო წერთ ამას ეს ჯვარედინა dato მიდის ეს ყველაფერი და შემდგომში რატომ ქრჩება ესეთი ნაშთი ბოლო წვრი და ასე შემდეგ ხო ესე იგი ჩვენ გვაქვს ასე რომ მოცებული ეს გადმოვიწერე მე ამ 2 მრავლო წვრის გაყოფა ქრეშმი წერით ასე ვთქვა და აკვე არის მისი სინთეზური ამოხსნის გზა ანუ ეს არის ბოლომდე ამოხსნილი ახლა კი ჩვენ განვიხილოთ მათ ქრეშმი წერით გაყოფას და შემდეგ უკვე შევადგენთ და გავაოლებთ რამოდენიმე პარალელს იმის დასამტკიცებლად რომ სინთეზური გაყოფა არის მართებული და სწორი. ესე იგი, დაივიწყოთ. ჩვენ პირველ რიგში ვიხილავდით x-ის ყველაზე მაღალ ხარისხებს და ვაკავშირებდით მათ ერთმანეთთან. ანუ 3x³-ში random-ჯერ მოתავშდებოდა x, ხო? ანუ x-ი 3x³-ში მოתავშდება, ალბათ, მეხთებით რომ 3x²-ჯერ, შემდეგ უკვე კვადრატიან, კვადრატის შემცვლო წევრს მე ვწერდი მის გასწრებ, ხო, ესე იგი მექნება 3x². რაც ეხება უკვე მათ გამრავლებას, მე ვიწቀვდი პირდაპირ ამის გამრავლებას x+4-ზე, დავწერდი რომ ეს იყო ესე იგი მოდი ფერებს შევცვלי, 3x³ რომელსაცემატება უკვე 12x². და ვაკლებ ამ ყოველ ფერს ერთმანეს, მეუბრები ჩვენ მოკshortები ანდროებით და შემდეგ ექნება უკვე 4-ს - 12x2 რაც არის -8x2. რაც შეიძლება პარალელს, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს ესე იგი 3 წევრი, რომელიც არის ასე ვთქვათ, კოეფიციენტი x2-ის შემცველი, რაც ახაც 3x2 არის და შემდგომში უკვე შემდეგი წევრი, რაც არის ყველაზე მაგალი ხარის მასშვენებელი, ამ შემთხვევაში ამ მრავალწევრი რაც მიიღება, ეს არის 8x2-ის -8x2-ის გვიზის უკვე შემდეგ ასე ვთქვათ, კოეფიციენტად. თუმცა ჯერ საუბარია იმაზე, თუმცა რატომ გადმოგვივიდა 3-ი ესე შეуცვლად. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ 3x კუბში x მოგვითავს და 3x-ის კვადრატ ჯერ შესაბამისად აღიქნება 3-ი კოეფიციენტი. თუმცა რატომ გადმოვიტანეთ ესე უცვლელად და არაფერი რატომ არ შეიცვალა. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ რადგან სინთეზური გაყოფა მართებულია, მაგალითად, იმ შემთხვევაში, როდესაც ნივნშნალში გვაქვს x да раз так თავისუფალი წევრი ანუ x-თან არანაირი კოეფიციენტი ჩვენ არ გვაქვს და x-ის კოეფიციენტი არის 1 ამ შემთხვევაში ის საწყის ანუ პირველ კოეფიციენტს ვერანაირად ვერ შეуცვლის ასე ვთქვათ პირველ კოეფიციენტს ვერანაირად ვერ შეცვლის ანუ 3 იყო უბრალოდ 1-ზე ყველა შემთხვევაში სწორედ ამიტომ აღხსენოთ რომ x არ უნდა ახდეს არანაირი თანამამრავლი ანუ x უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ 1 ერთეულ კოეფიციენტიანი თუნდაც ემატებოდეს მას თავისუფალი წევრი. ანუ როდესაც ვახსენეთ არ უნდა ყოფილიყო აქ 2x, 3x-ის მეხუთე ხარისხი, 7x, 90-ე ხარისხი თუნდაც და ასე შემდეგ, რადგან x-ის კოეფიციენტი არის 1, ის ვერ anaer-ჩვლილებას ვერ მოახდენს 3-ზე. ანუ ამ შემთხვევაში კოეფიციენტი გამდიდის უცხელად და რჩება 3-ი. სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატომ გამდმოვიტანეთ 3-ი ეზე უცხელად და ხელშეუხებლად. ამის შემდეგ უკვე ვაგრზელებთ ჩვენ ქვეშმიწერით გაყოფას და ჩამოვიტან მე უკვე შემდეგ წევრებს, რაც ეს არის -2x -1. ახლა კი ამ სამ წევრს ვადარებს სწორედ აი x, ესე იგი -8x კვადრატში x თავსდება, ესე იგი -8x ჯერ, ხო? შესაბამისად შემდეგი წევრი განაყოფის იქნება უკვე -8x. მოდი ამას გამოვწერ ისევ და ისევ აი მის გაუსპიერში, ანუ -8x შეესაბამისად, ანალოგიურად, აქაც გვაქვს -8. -8 როგორ მივიღეთ? ანუ -8 გვაქვს კოეფიციენტად, რათა რადგან უბრალოდ ჩვენ გამოვაკელით x-ის კვადრატებს, ასე ვთქვათ, -4, უბრალოდ 4x² როცა გამოვაკლო 12x², ჩვენ დაგვიჯდა წევრად 8y-ი. რაც შეიძლება უკვე მის გაყოფას, როცა გამრავლება -8x x+4-ზე, ჩვენ გვექნება ისავდა ისევ ახკ დამიჯდება -8x2 რომელსაც აკლდება 32x და შემდგომში ისავდა ისო ბათილდება ეს წევრები და გვიჯდება მათი სხვაობა ანუ 30x - 1 სხვაობის შედეგად უკვე დაგვიჯდა ისავ ახალი კოეფიციენტი რომელიც სწორედ აქ გვაქვს 30 შესაბამისად მივდივართ სწორად ეს იგივეობა თუ ეს პარალელები არ არღვევენ ერთმანეთს, ესე იგი 30. რაც შეიძლება თვითონ პრინციპს თუ რატომ ჟდება ეს ხვაწევრები პირველი კოეფიციენტისგან განსხვავებით, ჩვენ როცა ვამრავლებთ r-ans 4-ze და სწორედ აი ამ შემდეგ და შემდეგ წევრებს როცა ვამრავლებთ უკვე გამყოფზე, სწორედ იგივე პრინციპით მრავლდება ნახაც, ხო? ანუ -4 მრავლდება 3-ze და მივიღებთ 12-ს. ისევე როგორც აქ ამ შემთხვევაში -8 გამრავლდა 4-ze иserverId როგორც ახაც -8 მრავლდება -4-ზე და ვიღებთ 32-ს. შესაბამისად ახაც გვიждდება 32. ხოლო შემდეგ, როდესაც უკვე 30x -1 მე, უნდა გავამრავლო, კიდევ და უпростоრად უნდა შევადარო x და ანუ 30x-ში x ითავსდება 30 ჯერ, და ეცერება აქ 30 თავისუფალ წევრად. მოდი დავწეროთ ეს q helper-ში დავწეროთ რომ ეს არის 30 ანალოგიურად ჩვენ 30 ვამრავლებთ x + 4-ზე. შესაბამისად 30-ის 4-ზე გამრავლება აქაც გვიწევს, ხო? ანუ 30 მრავლდება -4-ზე ამ შემთხვევაში, რათა ჩვენ ნიშანს შევცვალოთ, როცა გადმოვიტანეთ ეს გამყოფი. ამ შემთხვევაში უკვე 30, როდესაც მრავლდება -4-ზე, ძდება -120. ანალოგიურად აქაც, როცა 30 გამრავლდება x + 4-ზე, მეკნება 30x, რომელსაც დაემატება უკვე 120. ანალოგიურად ესენიც ბათილდებიან და შემდგომში მათი გამოკლებით გვაქვს -121 ამხრივადს არის ეს დამთხრევა რომ ესე იგი ამ პარალელების გავლების შედეგად ჩვენ ناشთი დაგვიჯდა -121 აქაც კი ناشთი არის -121 საბოლოო ჯამში ჩვენ თუ ამოვი წერთ ამ ყოლაფერს საბოლოო პასუხს ესე იგი იდენტურია პასუხები მოდი გავიმეორებ კიდევ იმ პრინციპს, ანუ სათხდება დამთხევა და სათგვიწევს პარალელების გავლება, საიმისოდ, რომ დავამტკიცოთ სინთეზური ამохსნის მართებულობა. როგორც პირველ შემთხვევაში, x არ ახავს არანეერო კოეფიციენტი, ის ვერანაირ რეაგირებას ვერ ხტენს, აა სათქოт x-ის შემცო კოეფიციენტი და ის უცხვლი რჩება. პირველი კოეფიციენტი გადმოდის ყოველგვარი გამარავლობების გარეშე. შემდგომში უკვე როცა მრავლდება ეს განაყოფში როცა მივიღებთ რაღაც კოეფიციენტს, მას ხომ ვამრავლებთ x + 4-ში თითოეულ წევრზე, შესაბამისად ახაც ვამრავლებთ ამ კოეფიციენტებს განაყოფის თავისუფალ წევრზე. შესაბამისად ვიღებთ ახალ-ახალ კოეფიციენტებს და საბოლოო ჯამში უკვე როცა ამოვიწეროთ ეს შედეგი, შედეგი ჯერს შემდეგნაირად არის, ანუ 3 x-ის იქნება r^3, არამედ 2 ხარისხი, რომელსაც უკვე აკლდება რგორც ნახეთ -8x დაემატება თავისუფალი წევრი, რომელიც არის 30. მოდი ამას მოვნიშნავ, რომელიც არის 30 აქაც და აქაც და შემდგომში ქრჩება ნაშთი 121 ორივეგან, რაც გულისხმობს იმას, რომ -121 გაიყოფა უკვე ჩვენს გამყოფზე, რაც არის x+4, შესაბამისად, ეს უნდა იყოს ჩვენთვის უკვე ნათელი მაგალითი, თუ რატომ მუშაობს სინთეზური კაყოფა და როდის მუშაობს ის მუშაობს აუცილებლად იმ შემთხვევაში თუ ნიშნალში გვაქვს x-ის შემცირებული წვრი და თავისუფალი წვრის ჯამი ან სხვაობა